კმაყოფილი ვარ ჩემი გუნდის კალათბურთელების მონდომებით, თუმცა გვაქვს დიდი პრობლემა. სამწუხაროდ არ გვაქვს საკმარისი დრო მოსამზადებლად. ამის მიზეზია COVID-ი და მსოფლიოში შექმნილი სიტუაცია. გვიხარია, რომ თოკო შემოგვიერთა. მართალია, ერთი ვარჯიში გაამართა მხოლოდ, მაგრამ ძალიან გამოცდილია და დაგვეხმარება. ის ძალა შეგუმატებს ფარქვეშ თამაშისას. ვიმედოვნენ, რომ ახალგაზრდებიც კარგად დაუწყობენ ფეხს. ეს მათთვის მნიშვნელოვანი ტესტია. თუმცა გავიმეორებ, რომ მათ არ ჰქონდა დრო შეთამაშებისთვის. კონცენტრაცია და ენერგია, აი რას ვითხო მათგან. ძალიან რთულ თამაშს ველოდებით. ორივე გუნდს გამარჯვება უნდა და ამისთვის ყველაფერს გააკეთებს. შესაბამისად, არც ერთი გუნდისთვის იქნება იოლი თამაში. ბრძოლას ველოდებით და საამისოდ ვზარდ ვართ. ძალიან ნაყოფიერად მინდის მოსამზადებელი პერიოდი. დროის სიმცირის გამო ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად სრულყოფილად მოემზადოთ მომავალი თამაშებისთვის და თვლი, რომ დაძაბული თამაში იქნება, მაგრამ მზად ვართ. თორნიკე შენგელია შემოერთდა გუნდს. გუშინ პირველი ვარჯიში ჩავატარეთ უკვე სრული შემადგენლობით. დღეს დილას უკვე შემაჯამებელ დეტალებზე ვიმუშავეთ. ყველანი არის ძალიან შემართებით, მოტივირებულია, კონცენტრირებული არიან და რა თქმა უნდა ველოდებით კარგ ბრძოლას და ჩვენთვის სასურველ შედეგამდე მიყვანის თამაშს. We have a very difficult game tomorrow because we face a very ურთულესი მატჩი გველის. ვეთამაშებით ძალიან ძლიერ ფინეთის ნაკრებს. ჩვენთვის უხერხული ისაა, რომ მეტოქის კალათბურთელებს ერთად თამაშის ძალიან დიდი გამოცდილება აქვთ. აქედან გამომდინარე, არიან შეთამაშებულნი და თან თამაშობენ საკუთარ კედლებში. ჩვენს ნაკრებს რაც შეეხება, არაერთი ახალგაზრდა მოთამაშე გვყავს, მაგრამ ჯერა, რომ ისინი ბოლომდე იბრძოლებენ და დაგვეხმარებიან ვაჩვენოთ ის კარგი შედეგები, რაც წინა საკვალიფიკაციაში ჰქონდა. Still winning for the qualifying games in Eurobasket.